Und ich habe mit Jesu gehört. Wenn ihr zählen seid, Jesu gehört, und auch das Kars, und auch das Wannes. Hat er mal hier hat den Gubernator noch schön mal in der Hand. Die, die da kette, die Schule, die wir auch hat, hat können Universität des Trieb. Das hat sich an der Wahl, und sie hat gehört, sie da gut geben, am Kolamis. Damit hat es von der Bulli war. Nun, ახალი ხელისუფლების, ახალი გუბერნატორის მართველობის პერიოდში თელავის უნივერსიტეტს აუცილებლად ძალიან დიდი წინსვლა და სასიკეთო ნაბიჯები ელოდება წინ. დევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია მრავალი მიმართულებით და მრავალი ასპექტით. ეს არამარტო წინასაახალწლო განწყობა და წინასაახალწლო ღონისძიება, არამედ იმ სიტყვის ასრულება და იმ პირობის აღსრულება, რომელიც პირადად მე მივეცი სტუდენტ ახალგაზრდობას და შევკვირდი მათ, რომ ყველაფერს ვეცხრებოდი, რომ არათუ სასწავლო და სწავლის დონე და ზოგადად ეს ხარისხი ამაღლებულიყო, მათ გაულამაზებდით ასევე ყოველდღიურ ცხოვრებას და დღეს გახლავთ ერთ-ერთი ესეთი ღონისძიება, ეს არის სტუდენტური კარნავალი, სადაც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტების შეწყობა ეს წინასაახალწლო, წინასაშობაო საღამო და აქ ძალიან საინტერესო ღონისძიებაა დაგეგმილი. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ უნივერსიტეტში ფუნქციონირებს საკმაოდ მრავალრიცხოვანი შემოქმედებითი წრეები და აი შეიძლება ჩაითვალოს ეს დღევანდელი დღე ერთგვარად აი დათვალიერებადაც იმ ყველა ღონისძიებაში, რაც აი შემოქმედებითი ჯგუფებში, რომელიც უნივერსიტეტში არსებობს და ჩვენი სტუდენტები არიან აქტიურად ჩართული, აი მათი მთელი წლის ნამუშევარი და მთელი წლის შემოქმედება ამ თვალსაზრისით. ასე რომ ეს ფიქრობ, რომ ახლა ძალიან საინტერესო არამარტო ღონისძიება, არამედ ის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რომ ჩვენს ახალგაზრდობას პირველი რომ ლექციების გარდა ჰქონდეთ საშუალება შეხვდნენ საკმაოდ პარტო მასშტაბით ერთმანეთს, უკეთესად გაეცნონ, დაახლოვნენ და ის ყვალინდელი დღის და ყვალინდელი იმედის წმენა არამარტო დაუმკიცდეთ, რეალური ნაბეჯებით გადაედგათ მათი ძალიან ღირსეული და დიდი ინტელექტუალური პიროვნების და საზოგადოების ჩამოსაყალიბებლად და მათი ღირსეული ადგილის დასამკვიდრებლად ჩვენს საზოგადოებაში. ასე რომ დღევანდელი დღე ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მას უფრო შემოქმედებითი და ძალიან სახალისო და ძალიან წინასაახალწლო ღონისძიებას გეგმავთ და ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად გაგაშესრულდება და ძალიან სასიამოვნო იქნება. ყველა დავსაც და გარისას. ამიტომ დღეს თავად დარწმუნდებით ამ ძალიან ლამაზ ღონისძიებაში. მე ვარ ნიკო, ეს მე ვარ კლოუნი. თქვენ ვაკეთებთ სახალხო კარნავალს უნივერსიტეტში. და ჩვენ ყველას ვუწევთ დაუნდობელობას. იროცა